6 მარტს მარნეულში სოფლის მეურნეობის სამინისტროს დელეგაციის წევრები ჩამოვიდნენ და მიმდინარე პროექტები მოინახულეს. სამინისტროს წარმომადგენლებმა მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელთან და ქვემო ქართლის გუბერნატორთან ერთად მარნეულის მექანიზაციის ცენტრი, ჯანდარში მცხოვრები შარიკ გურბანოვის მესაქონლეობის ფერმა, ვაგიფ ბაირამოვის პომიდრის სასათბურე მეურნეობა და მარნეულის მუნიციპალიტეტში დებედა სარხის სარწყავი სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერეს. Ასევე სამუშაო შეხვედრა გამართეს თვითმართველობის სოფლის მეურნეობის რაიონულ საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის წარმომადგენლებთან. Ჩვენ გვაქვს რეგიონალური ვიზიტი, ვიზიტის ფარგლებში მოვინახულეთ უკვე მექანიზაციის ცენტრი, მოგესწრებათ საგაზაფხულო სამუშაოები ხმის დაწყებულია, შესაბამისად ადგილზე გავეცანი მდგომარეობას. Ყველაფერი მიდის შეფერხების გარეშე, არანაირ პრობლემას არ ველოდებით არცერთი მიმართულებით. Ასევე მოვინახულეთ, როგორც ხედავთ, ის საწარმოები, რომელიც დავაფინანსეთ შეღავათიანი აგროკრედიტის ნაწილში. Ძალიან სასიამოვნოდ გაოცებულები ვართ იმ შედეგებით, რომელიც უკვე სახეზია. Ჩვენ დღის შემაჯამებელი ჰქონდა ასევე პრეზენტაცია რეგიონის და მუნიციპალიტეტის განვითარების შესახებ, სადაც წარმოდგენილია ყველა ის შესაძლებლობა, პოტენციალი, რომელიც დაკავშირებულია იმპორტის ჩანაცვლებასთან, ექსპორტის ხელშეწყობასთან და ზოგადად ეკონომიკის განვითარებასთან და მელიორაციის, ესე ვთქვათ, სამუშაოები, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ამ რეგიონისთვის. დღეს მოგეხსენებათ, რომ სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად შემოვიარეთ მთლიანად მარნეულის რაიონი და დაათვალიერეთ მოქმედი საწარმოები. Ნახეთ, რომ ის ფაქტები თითქოს აქ არაფერი არ იძვრის, ახალი საწარმოები არ იქნება. Ეს ყველაფერი ყოფილა მითი და ჩვენ ნელ-ნელა ჩვენი აი ამ დღევანდელი ჩვენ რეალობაში ყველას ვაჩვენეთ და შევქმენით ის სიტუაცია, რომ ეს მითები უნდა გაქარწყლდეს. ხო, რომ ჩვენ ახლა რამოდენიმე ობიექტი შემოგვიეთ მარნეულის რაიონში, ეს ობიექტებია, რომლებიც სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით კეთდება. ეს იყოს სასათბურე მეურნეობები, ფერმები, ახლა საწყავი წყლის ნახულობ და სათავე ნაგებობას, რომელიც მომარაგებს დაახლოებით 700 ჰექტარი მიწას მოჭყავს, შუშულიდან კეთდება ყველაფერი კაპიტალურად, ეს ყველაფერია სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით. ესაა დიდი ყურადღება ჩვენი ხელისუფლების მხრიდან სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის. Ადამიანის ბრანდობა სოფლის მეურნეობის ეხლა და ყველა ასეთი ობიექტის მშენებლობა, ყველა ასეთი ობიექტის გახსნა, ეს არის მომავალში ახალი სამუშაო ადგილები, ეს არის ახალი წარმოებები, ეს არის ჩვენი და ეკონომიკის განვითარება საერთო ჯამში. ძალიან გამიხარდა, რომ მინისტრი და გუბერნატორი მესტუმრენ უკვე მეორედ იმყოფებიან ჩვენთან. ფერმაში ყველაფერი კარგად მიდის, თუმცა საძოვრების პრობლემა გვაქვს. არსებობს მიწისნაკვეთი, რომლის შესყიდვაცაა შესაძლებელი. ეს ადამიანები დახმარებას დამპირდნენ. იმედია, პრობლემას მოვაგვარებთ. სახელმწიფოს დახმარებით აგროსესხი ავიღე და პომიდრის სასათბურე მეურნეობა გავაკეთე. პომიდორი 2 ჰექტარზე გვაქვს განთავსებული. დიდ მადლობას ვუხდით სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარში დგომისთვის. Делегаციის წარმომადგენლებმა მოგვიანებით ბოლნიში მსგავსი პროექტების მოსანახულებლად გადაინაცვლეს. ამ ეტაპზე შეპესე მექანიზატორის მიერ ქვემო ქართლში დამუშავებულია 972 ჰექტარი. ასევე რეგიონში მობილიზებულია 128 ერთეული ტექნიკა. მარნეულს 79 ტრაქტორი და 11 კომბაინი ემსახურება. 2014 წლის მონაცემებით ქვემო ქართლის რეგიონში 33555 ბენეფიციარს დაუმუშავდა 20538 ჰექტარი მიწის ფართობი. სამუშაოების ღირებულებამ 2.875.320 ლარი შეადგინა. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების ხელშეწყობით და ჩართულობით მასშტაბურ სასკოლო სპორტულ ოლიმპიადას იწყებს. ოლიმპიურ შეჯიბრებებში 11 ქალაქის, თბილისის, ბათუმის, მცხეთის, გორის, რუსთავის, თელავის, ახალციხის, ქუთაისის, ოზურგეთის, ზუგდიდის და ამბროლაურის სკოლის გუნდები ჩაერთვებიან. სასკოლო გუნდები ერთმანეთს სპორტის 4 სახეობაში: კალათბურთში, მაგიდის ჩოგბურთში, მინიფეხბურთსა და მძლეოსნობაში შეჯიბრებიან. შეჯიბრებები გაიმართება მხიარულ სტარტებშიც. ოლიმპიადა 15 მარტს მცხეთაში საზეიმოდ გაიხსნება, ხოლო ფინალური თამაში დაგეგმილია ანაკლიის მომავლის ბანაკში, სადაც სპორტულ შეჯიბრებებთან ერთად კულტურული და გასართობის სანახაობებიც გაიმართება. პროექტის სპონსორია კომპანია ბორჯომის საქართველო. ფინალში გამარჯვებული გუნდები მონაწილეობას მიიღებენ 2016 წლის სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატში. რეგიონში მოსწავლეებში, მოსწავლე ახალგაზრდებში ჩვენ სპორტული აქტივობების ნაკლებობა. ამიტომ ეს პროექტი დიდი ხანია მზადდებოდა
am proiectis autori ari sascolo federația, romelic ari autori da șesabamisat ganahurci leps. Mă minte didi maglova gada uha do ganatlebis aministros, robot smogexeneva, lucrebu la școala, da ceni upiruelesi parteneri am proiectii, atkmon da ganatlebis aministro, robot sua beuri proiectii. Da, u precedentul imhrivat, ari rob am procesi chartuli, a kerzo compania, borjomi. Romelic gahta generalul sponsorii am proiectis, activurat are și chartul lui Borgiormis compania. Am sacmia numba și da, e sariz nateli magaliti, utrebe bisan, kerzo sectorii sta, sahemtipo, organizație bis, tanam șromluba. Ide vor trebui să aibă pilote programa, ce în vizită să pilote da regionalul centre bis scolepsi gai marte papirul etapi, romis finalul etapi. Ikneba Anakliashi, ჩვენს ბანაკში და შემდეგ გამარჯვებული 4 სახეობაში მიემგზავრება მომავალ სოფლიო ჩემპიონატებზე სხვადასხვა სახეობებში სასკოლო შეჯიბრებების და სექტემბერში ჩვენ გვინდა უკვე ყველა სკოლა ჩავთოთ ყველა სოფელში, ყველა სოფლის სკოლაში გვინდა რომ ეს აქტივობა შევიდეს და მართლაც მინა საზოგადოების ინტერესი გავაღვივო ასე ვთქვა და საზოგადოება იყოს მაქსიმალურად ჩართული. Გამოცხადებულია კონკურსი sloganze, romelic ახალგაზრდებისთვის არის და აგერ iPad-ი არის საჩუქარი, ვინც აუკეთესო slogans ასე ვთქვათ წარმოადგენს. Șinegan sacmete sa ministros didube ciuguretis sa martfelos meore ganqopilebis tanamshromlebma miigebuli operativuli informatsiis saputzoze chatarebuli sagamodzieba ghonisdzebebis shedegad danashaulebrevi jgupis 4 tsevri daakaves gamodziebam daadgina rom dakavebulebi mimdinare tslis tebervalshi ert-ert mokhalakhes gamogonili sakhelebit gaetsnen randomjerme shekhtnen da zaladobis mukharit tavianti akhloblis vitom da vali 1000 amerikuli dollari mostqoves mat mokhalakhes fizikuri sheuratsqopa miaqenes da tanxis gadaughtelobis shem ხაში მოქალაქეს სიცოცხლის მოსპობით დაემუქრენ. Დიდუბე ჩუღურეთის სამართველოს თანამშრომლებმა დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები კომპლექსური ღონისძიებების შედეგად დააკავეს. Გამოძიება ჯგუფურად გამოძალვის ფაქტზე მიმდინარეობს. Tbilisi danashaulebrivi jgupis 4 წევრი დავაკავეთ, რომლებიც მიმდინარე წლის თებერვლის თვეში მოქალაქეს გამოგონილი სახელებით გაესწრნენ და ძალადობის მუქარით თავიანთი ახლობლის ვითომ და ვალი 1000 ამერიკული დოლარი მოსთხოვეს. Თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში ისინი მოქალაქეს სიცოცხლის მოსპობით დაემუქრნენ. Გამოძიება ჯგუფურად გამოძალვის ფაქტზე მიმდინარეობს.